კარავი, რომელიც პრეზიდენტის რეზიდენციის წინაა, აქაშვილი 11 იანვარს დაიდგა. მიხეილ სააკაშვილის გადადგომის მოთხოვნით, პრეზიდენტის ზუგდიდის რეზიდენციის წინ კარავის გაშლის პროცესს დაიწყო საქართველოს ერთ-ერთი წევრი კახა მიხეილი ხელმძღვანელობდა. ჩვენ დაიწყეთ აქცია ვადაგასული პრეზიდენტის რეზიდენციასთან, ვაგრძელებთ დღემდე აქციას და კიდევ ერთი მინდა გითხრათ, რომ თუ სააკაშვილი დააპირებს ჩამოსვლას, ჩვენ მშვიდობიანი გზებით ვეცდებით სააკაშვილი არ შეუშვათ რეზიდენციაში. როგორც კახა მიქაიამ ჟურნალისტებს განუცხადა პრეზიდენტის გადადგომასთან ერთად, ის ასევე მოითხოვს, რომ პრეზიდენტმა 2010 წელს გაკეთებული განცხადება შეასრულოს. კერძოდ, მიქაიას თქმით, მიხეილ სააკაშვილმა 2010 წელს განაცხადა, რომ მზად არის პრეზიდენტის რეზიდენცია დევნილებსა და სოციალურად დაუცველ ოჯახებს დაუთმოს. პირველი მოთხოვნა იყო, რომ გადადგეს მიხეილ სააკაშვილი და მეორე მოთხოვნა გადაეცეს ნებაყოფლობით სააკაშვილის რეზიდენცია დევნილებს, უსახლკაროებს და სოციალურად დაუცველ ადამიანებს. ამ დროისთვის კარავში 19 დევნილი ოჯახი მორიგეობით ცხოვრობს. მათი მოთხოვნაა საცხოვრებელი ფართებით უზრუნველყოფა. ვერავის ვერ ხედავთ. კი, რაღაცა მოიტანეს ბავშვების რაღაც დახმარებები, საჩუქრები, მეტი არა. არა, სამთავრებონა. ისევ კახას წყალობით. კარავი იქნება, სანამ ჩვენ არ დაგვაყოფილდებით. პოლიტექნიკურ კოლეჯში მცხოვრები დევნილები ჟურნალისტებთან საუბარში ასევე აცხადებენ, რომ მათთან აჭარისა და სამეგრელო სტოლთა სამმართველოს ხელმძღვანელი ირაკლი ქოჩუა ჯერაც არ მისულა. დევნილები ქოჩუასთან შეხვედრას ითხოვენ. 18 ხანებზე ვარ მე, გაციებული ვარ ყველაფერი და სინათლე ამია ტოტუარებს. ჩვენ ბავშვებს სინათლე არ აქვს. ჩვენ ბავშვებს, ჩვენ პატარა ბავშვებს ქორჩუა რო დანიშნეს, ახლა ჩვენი განსაკუთრებული სამინისტროდან რო დანიშნეს, მოვიდეს აქ. არ მოსულა თქვენ ახლა? არ მოსულა ხან და მოვიდეს აქ. მოვიდეს და შეხვედროს ჩვენ. ჩვენ გადამღებ ჯგუფს ირაკლი ქოჩუა სამსახურში არ დახვდა. ხოლო სატელეფონო საუბრისას მან განაცხადა, რომ ის დევნილებს ხე საღამოს შეხვდება. შედეგში რა იგულისხმება ბატონო ირაკლი? აი, რა იგულისხმება ჯერ ზუსტად არ ვიცი, რასაც აღწერდი და მაშინ მივალდა ძირადად დევნილებს. მაგრამ თქვენ ამბობთ, რომ დღეს აღამოს მიხვალთ და შედეგი თუ არ იცით, როგორ მიხვალთ დღეს? შედეგი მე ველოდები რამდენიმე საათში შედეგს მაქვს და რამდენიმე საათში ოფიციალურად გასაგებია. კარვების თემა ზუგდიდში საზოგადოება არაერთგვარ უნდა დაფასებს. სერცხვილი ყველაფერია, სერცხვილი როგორ შეიძლება? ასე ყველაფერი არ უნდა გამოაქვეყნო. ასეა. წინააღმდეგობა. არა, არ მომწონს. არა ეს ლამას. იყოს ეს სააკაშვილი, ასუსნიოს ეს და რა არის ვერ გავიგე. ეს არავნება გინდათ ახლა ჩვენ. ანუ მოგწონთ თუ არა, რომ კარავია გაშლილი? არ მომწონს მაგალითად. არა. არ უნდა იყოს. პრეზიდენტი პრეზიდენტია და დავაცადო. ვერ არ დარჩა. მიესალმები რა თქმა უნდა. კარავი პრეზიდენტის ზუგდიდის რეზიდენციის წინ ჯერაც არ დაშლილა. თუ რავადით იქნება კარავი დადგმული რეზიდენციასთან, აქციის ორგანიზატორები ამ კითხვაზე კონკრეტულ პასუხს არ იძლევიან.